მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მაესტროს ახალ ამბებს. 6 საათზე სტუდიაში მაგა ცინცაძე იწყებს მუშაობას. მომავალი მოწვევის პარლამენტში დეპუტატთა რაოდენობა აღარ გაიზრდება. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძემ გამართული კონსულტაციების შედეგად პოლიტიკური პარტიების შეთანხმნენ. ასევე კონსულტაციების მონაწილეები შეთანხმდნენ, რომ მომავალ პარლამენტში მანდატების გადანაწილება პროპორციული სიით არჩეული დეპუტატების სასარგებლოდ 73-77-ზე პრინციპით მოხდება. აქამდე კი ორივე შემთხვევაში დეპუტატთა თანაფარდობა 75-75-თან იყო. დეპუტატების რაოდენობის 150-დან 180-მდე გაზრდასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილება პარლამენტში ერთი თვის წინ იყო ინიცირებული. უახლოს დღეებში იწვება ერთვიანი ვადა, რაც ამ ცვლილების საყოველთაო განხილვას უნდა დათმობოდა. შესაბამისად, პარლამენტ საკონსტიტუციო ცვლილების განხილვის პროცედურა უკვე უნდა დაეწყო. თუმცა ხელისუფლება და ამ შეთანხმებაზე ხელმომწერი პარტიების ნაწილი აღარ იზიარებდნენ მოსაზრებას დეპუტატების რაოდენობის გაზრდის შესახებ. პოზიციები კი ოფიციალურად მას შემდეგ შეიცვალა, რაც დანარჩენმა ოპოზიციურმა სპექტრმა და არასამთავრობო ორგანიზაციებმა დეპუტატების რაოდენობის გაზრდა კატეგორიულად გააკრიტიკეს. რეფერენდუმის დარღვევა და ხალხის მოსაზრების იგნორირებადაც მიიჩნიეს. თვითმიზანი არასდროს არ ყოფილა, რომ გაგვეზარდა დეპუტატთა რაოდენობა. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ ის რაოდენობა გადანაწილების, რაც არის გულისხმობს 77 მანდატის განაწილებას პროპორციული წესით და 73 მანდატის განაწილებას მაჟორიტარული წესით არის ამ შემთხვევაში 150-კაციანი პარლამენტის შემთხვევაში ოპტიმალური. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ასე მნიშვნელოვანია ის შეთანხმება, რაც უკავშირდება ოპოზიციის გაძლიერებას პარლამენტში, გულისხმობ იმას, რომ ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც შევა პარლამენტში გადალახავს 5%-იან ბარიერს, ექნება საშუალება შექმნას ფრაქცია პარლამენტში, რაც მნიშვნელოვანია თითოეული ოპოზიციური ჯგუფისთვის. იზრდება კონსტიტუციური უმრავლესობის ნიშნული და 2/3-ის ნაცვლად, როგორც შევთანხმდით, თუ ეს აისახო კონსტიტუციაში, 3/4-ით იქნება საჭირო, უკვე 3/4-ით იქნება საჭირო კონსტიტუციის შესასრულად, რაც პრაქტიკულად შეუძლებელს ხდის, რომ ერთმა პარტიამ ერთპიროვნულად აწი მომავალში შეცვალოს კონსტიტუცია. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამოქმედება 2013 წლის 1 დეკემბრიდან, რომ არ იყოს ამაზე რაღაცა დამატებითი ინსინუაციები და პოპულიზმი ამასთან დაკავშირებით. გახარებული 77-73 დარო, მაგრამ ეს არის ამ დღევანდელი კომპრომისის შედეგი. მე ვფიქრობ, ამას ემატება კიდე ის, რომ არის გარკვეული მანდატები ყოველთვის, რომელიც მიქონდა ხოლმე პირველ ადგილზე გასულს და შეიძლება გადაუნაწილებელიც კი არსებობდეს, მაგრამ ამ ვითარებაში თუ კი პარტია აიღებს 5%, ეს ნიშნავს ფრაქციას, ანუ 5% ნიშნავდეს 4 ადგილს, ფრაქციისთვის არის 6 ადგილი და სწორედ გადაუნაწილებელი მანდატები გადანაწილდება იმ პარტიებში, რომელთაც ეს უმთავრესი პოლიტიკური ინსტრუმენტი ფრაქცია უნდა შექმნას. ჩვენ მივახცეთ იმ შეთანხმებას, რომ მინიმუმ 77 მანდატს ექნება პროპორციული სიით არჩეული დეპუტატების რაოდენობა და ასევე ჩაიწერება კონსტიტუციაში, რომ პარტია, რომელიც გადალახავს 5%-იან ბარიერს, ყველა შემთხვევაში ქმნის ფრაქციას, ის რომ ფრაქციის რაოდენობა ამცირდება. იმ ორ რეგიონს, რომელიც დღეს ოკუპირებულია, ლიახვის ხეობა და ახალგორი, იქ ვერ ჩატარდება ვერანაირაციონები. აქედან გამომდინარე, დარჩება 73 მაჟორიტარი საქართველოში და 77 ადამიანი დეპუტატი იქნება არჩეული პროპორციულად. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ორი ცვლილება, რაც შევთანხმდით, ეს არის ის, რომ კონსტიტუცია, საკონსტიტუციო ცვლილებას, ანუ 2/3 გავზარდეთ 3/4-ამდე. ერთი პარტია ვერ მოახერხებს ვერასდროს შეცვალოს კონსტიტუცია. ლეიბორისტული პარტია კი პარლამენტში მაჟორიტართა რაოდენობის გაზრდის წინააღმდეგ გამოდის. ოსო შატბერაშვილი ფაქტ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობად აფასებს. მისი თქმით, მაჟორიტარი დეპუტატების რაოდენობის გაზრდა საქართველოში მიუღებელია. ოსო შატბერაშვილის თქმით, 21 დეკემბერს პრეზიდენტის რეზიდენციასთან გამართულ აქციაზე ისინი ამ ფაქტს კიდევ ერთხელ გააპროტესტებენ. დესპოტი სააკაშვილი მასთან შეკრული ცრუ ოპოზიციის მეშვეობით ამზადებს მორიგ სახელმწიფო გადატრიალებას და უცვლელად ტოვებს სამშობლოს გამყიდველ ფულის ტომარა მაჟორიტარ დეპუტატთა რაოდენობას, რაც უახლოეს მომავალში გამორიცხავს ტოტალიტარული რეჟიმის შეცვლასა და ქვეყნის გადარჩენის ყოველგვარ პერსპექტივებს. კიდევ ერთხელ მოვითხოვთ, ჩვენს ქვეყანაში საერთოდ გაუქმდეს მონა მაჟორიტარ დეპუტატთა ინსტიტუტი. წინააღმდეგ შემთხვევაში იცოდეს საქართველომ და მთელმა მსოფლიომ, რომ ყოველგვარი საპარლამენტო არჩევნების აზრი დაკარგულია.
Democratul Partei este amșdomaris deputat Ghia Tortuladze sunt Kitsabit Bidzina Ivanishvili Sakartvelos politikuri destabilizaciis miznit did rusul puls kharchavs. Rogorc Tortuladze dges gamartul preskonferentsiaze ganatskhada Ruseti Bidzina Ivanishvilis khelit Sakartvelostvis sabolo da qolaze zleri dartqmis miqenebas gegmas da am shemtkhovashi misi iaraghi puli ikneba deputatis tsmit kveqanashi kve shemoedineba rusuli millionebi romlebits urigdebat im politikur organizatsiebs da sazgvadoebriv jgupebs romlebits Bidzina Ivanishvilis garshemo arian gaertianebuli. Ძინა ივანიშვილი, რომელიც ხარჯავს რუსულ ფულს და ხარჯავდა რუსულ ფულს საქართველოში, დღეს გააქტიურებულია ძალზე. Მის გვერდზე მდგომი ყველა პოლიტიკოსი, ყველა პოლიტიკური პარტია ფინანსდება მის მიერ უკანასკნელ პერიოდში. Უტყუარი ინფორმაციიდან და სარწმუნო ინფორმაციიდან გამომდინარე, მან დაიწყო ფულის დარიგება. Ის პოლიტიკოსები, ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც მის გვერდით დგანან, არანაირი იდეოლოგიური საწყისი არ გააჩნიათ, არანაირი იდეოლოგიური ერთობა, არანაირი ერთობა საერთოდ არ გააჩნიათ, გარდა ერთისა. Ისინი ღებულობენ დიდ ფულს. დიდი ფულის შემოჭრა დაიწყო უკანასკნელ პერიოდში საქართველოში. Ეს არის რუსული ფული, ეს არის გაზპრომის ფული, ეს გახლავთ რუსეთის სპეცსამსახურების მიერ მომზადებული ფული, სწორედ საქართველოში დასახარჯათ. Gigulo, Moperis, reabilitatis, twist, cartuch groups, Madlobagada, Hadashega, Senate, cartuch group, Piromis, Dampuz, and Belitz, Bidzina, Ivanishvili, Operation of his rehabilitatias, Apinaseps, Palishulis, Akhobis, Operis, the Baratis Theatre, Sorietes, Kratz, Ostanam, Shomotas, Social, Ludah, Maribis, Excess, Ots, the Hutiatas, Otrasilari, Gadaeritz, Hahol, Orietas, Sats, Excess, Ots, the Samietas, Otrasilari. Imavitz, Ivanishuma Theatre, Shenobis, rehabilitatis, to Sori Million Samas, Statute, Metiatas, Excessilari, Gai Gorgots, Theatre's General Urma Director, Madavitsa, Orlism, ცხადა დაფინანსება არ შეწყვეტილა და სამუშაოები ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. Მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ, ამას ვაცხადებ როგორც მერი, რომ ნებისმიერი ფონდი არ ემონტებდეს ოპერას, ამ შემთხვევაში ქართულს გულისხმობ და რატო არ არის პასუხიც მარტივია, მე აქ ერთადერთი პოლიტიკოსი ვიმყოფები, იმიტომ რომ პოლიტიკოსები არ აკეთებენ კონტრიბუციას, ამ შემთხვევაში კონტრიბუციას აკეთებენ ბიზნესმენები და მე აქ შემთხვევაში პოლიტიკოსი ვიმყოფები მხოლოდ იმიტომ რომ ვარ მერი და იმ საერთაშორისო ტრადიციის თანახმად არა რომელიმე კონკრეტული პიროვნება, არამედ სწორედ მერი არის თავმჯდომარე და აქედან გამომდინარე სწორედ ვიმყოფები მე. დანარჩენ შემთხვევაში ეს არის კერძო პირების და ბიზნესმენების საქმე და ვინც გადაწყვეტს რომ პოლიტიკაში იყოს შესაბამისად ამ საქმეს როგორც ბიზნესმენი ბუნებრივია აღარ გააგრძელებს. პარტნიორები ვართ ჩვენ მერიასთან, ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს ახორციელებთ ერთად, სარემონტო ქალაქის ცენტრში სარემონტო სამუშაოებს გულისხმობ, რომელსაც აფინანსებს საქველმოქმედო ფონდი ქართუ, უფრო სწორედ ქართუ საქველმოქმედო ფონდი ქართუ აკეთებს ამ რემონტს, მაგრამ პარალელურად ჩვენ გვინდა რომ ახალგაზრდებს დავეხმაროთ, ახალგაზრდულ პროექტები განვახორციელოთ, საგანმანათლებლო პროექტები განვახორციელოთ. ეხლა ვთქვი, გამომჩამეთ კი და ქართული ოპერების, ქართული კომპოზიტორების დახმარება გვინდა შესრულება. ქართულ ჯგუფი მე როგორც ვიცი პირადად ყოველდღე მაქვს მათთან ურთიერთობა და ყოველდღიური სამუშაოა, სიამოვნების აგრძელებს სარემონტო სამუშაოებს, ფიქრობ რომ დაასრულებენ თუ რაღაც თვითონ თავისი გადაწყვეტილებით არ გააჩერეს ან ხელოვნურად გაწელეს, არ ვიცი, ეს მე მგონი ყველაფერი წესრიგში იქნება. Მსოფლიოს ცნობილი საოპერო თეატრების მსგავსად თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრის მეგობართა საბჭო დაფუძნდა. ამ საბჭოს დამფუძნებელი და მხარდამჭერი ბიზნესმენი და თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი, მეგობართა საბჭოს საპატიო თავმჯდომარე კი თბილისის მერი გიგი უგულავა იქნება. ოპერის ხელმძღვანელის დავით საყვარელიძის განცხადებით საბჭოს მიერ განკარგული თანხები საგანმანათლებლო პროექტებს, მუსიკოსების და დასის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას და საერთაშორისო ფესტივალებში მონაწილეობას მოხმარდება. Partnerii ვართ ჩვენ მერიასთან, ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს ახორციელებთ ერთად,
საერთო ქალაქის ცენტრში საერთო სამუშაოებს გულისხმობ, რომელსაც აფინანსებს საქველმოქმედო ფონდი ქართულ უბრალოდ ქართულ საქველმოქმედო ფონდი ქართულ აკეთებს ამ რემონტს, მაგრამ პარალელურად ჩვენ გვინდა რომ ახალგაზრდებს დავეხმაროთ, ახალგაზრდულ პროექტები განვახორციელოთ, საგანმანათლებლო პროექტები განვახორციელოთ. ეხლა ვთქვი, გამომჩამეთ კიდე ქართული ოპერების, ქართული კომპოზიტორების დახმარება გვინდა შესრულება. გაუხსნის გზას სხვადასხვა სასწავლებლებში იმისათვის, რომ ის ნიჭი არ დაიკარგოს, ის ნიჭი განვითარდეს და შედეგად მივიღოთ ახალი და ახალი თაობის ვარსკვლავები. და დამეთანხმებით, რომ თუ რომელიმე მიმართულებით ჩვენ ამ ყავს სახელოვანი ადამიანები საერთაშორისო მასშტაბით, სწორედ ეს ერთ-ერთი ოპერა არის სწორედ. მედია საშუალების წარმომადგენლებმა სამუშაო ჯგუფი ჩამოაყალიბეს, რომელიც მომავალი მედია გაერთიანების წესდებას შეიმუშავებს. ამის შესახებ სასტუმრო თბილისი მერიოჩი მედია საშუალებების წარმომადგენელთა დღევანდელი შეხვედრის შემდეგ ახდა ცნობილი. შეხვედრაზე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას ორგანიზაცია, რომელიც დაიცავს როგორც ჟურნალისტების, ისე მედია საშუალებების უფლებებს, მათ შორის საკუთრების უფლებებს. შეხვედრას, რომელიც ტელეკომპანია მაესტროს ერთ-ერთი მესაკუთრის მამუკა ხუნტის ინიციატივით გაიმართა, 13 მედია საშუალების წარმომადგენელი ესწრებოდა, მათ შორის მედია სახლი ალიტრა, ალია ჰოლდინგი, გაზეთები რეზონანსი, ასავალ დასავალი, ვერსია, ბანკები და ფინანსები, ქართული სიტყვა, დრონი, რადიო პალიტრა, უცნობი და მედია კავშირი ობიექტივი. ახალი მედია გაერთიანების ჩამოყალიბების ინიციატივის შესახებ ტელეკომპანია მაესტროს ერთ-ერთი მესაკუთრე მამუკა ხლონტია ხლონტის თქმით, ყველა მედია საშუალება ნატოს პრინციპების საფუძველზე უნდა გაერთიანდეს და ამ პრინციპებით იხელმძღვანელოს. ერთ მედია საშუალებაზე თავდასხმა ყველა მედია საშუალებაზე თავდასხმას უნდა ნიშნავდეს. ამ გაერთიანების შექმნის მთავარი მიზეზი ის არის, რომ ჩვენ ვიმყოფებით ძალიან ბევრი წლებია, მედია იმყოფება ძალიან ცუდღეში, მუდმივი თავდაცვის პირობებში და ჩვენი ეს მდგომარეობა არ გამოსწორდება, მანამ სანამ მედია არ გაერთიანდება. მე არ ველოდი, რომ ამდენი მედია საშუალება გამოეხმაურებოდა ფაქტიურად დედაქალაქში არსებული ყველა წამყვანი მედია საშუალება, გარდა ნაციონალური არხებისა, წარმოდგენილი იყო აქ. საკმაოდ სერიოზული არის საფრთხეები მედიისთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ შექმნათ ორგანიზაცია, რომელიც დაიცავს სიტყვის თავისუფლებას ამ თვალსაზრისით, როგორც ჟურნალისტების უფლებებს, ასევე მედია საშუალებების უფლებებს, მათ საკუთრების უფლებასაც. ამისათვის შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც შეიმუშავებს წინადადებებს, შეიმუშავებს წესდებას იმისათვის, რომ ძალიან მალე საქართველოში დაფუძნდეს ორგანიზაცია, რომელიც სერიოზულად იმუშავებს იმისათვის, რომ დაცული იყოს ამ ქვეყანაში სიტყვის თავისუფლება. პრეზიდენტო, ნუ მოკლავთ პრესა. საქართველოს პირველი პირისადმი ეს მიმართვა ქართულ და ინგლისურ ენებზე თითქმის ყველა გაზეთის დღევანდელი ნომრის პირველ გვერდზეა დაბეჭდილი. გაზეთები „კვირის პალიტრა“, „რეზონანსი“, „ასავალ დასავალი“, „ვერსია“, „ახალი თაობა“, „ქრონიკა“ ამ ფორმით საგაზეთო ჯიხურების აღების კამპანიას აპროტესტებენ და მისი შეჩერების მოთხოვნით პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს მიმართავენ. გაზეთ „კვირის პალიტრის“ ინფორმაციით, თბილისში არსებულ პრესაზე სპეციალიზებული 140-150 ჯიხურიდან დღესთვის რამდენიმე გაიქნება დარჩენილი და მათაც სავარაუდოდ წლის ბოლომდე აიღებენ. პრესის ასოციაციის ხელმძღვანელი ლაშა ტუღუში და ექსპერტები საგაზეთო ჯიხურების აღების კამპანიას ბეჭდურ მედიაზე ზეწოლად აფასებენ. დედაქალაქში პრესის გავრცელებას უკვე რამდენიმე კვირა პრობლემები აქვს. სადისტრიბუციო კომპანია მაცნეს ქსელი კი შაბათს პრაქტიკულად პარალიზებული იყო, რის მიზეზიც სწორედ თბილისში პრესის გავრცელების ჯიხურების აღება გახდა. არც ერთი გაზეთის მაცნის სარეალიზაციო დარგაუტანია. პრესის გავრცელების ჯიხურების აღება მერის პროექტ 1000 ჯიხურის გამოხდება, რომლის ფარგლებშიც თბილისში ახალი სავაჭრო ჯიხურები ჩაიდგმება. როგორც მერიაში აცხადებენ, პროექტი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობას ისახავს, მიზნად ამ დრომდე გამართულ აუქციონებში კი არსებული ინფორმაციით ძირითადად გაიმარჯვეს კომპანიებმა პოლტრი, ჯორჯიამ, კუმისი, ნუგეში, იოლი. პროექტ 1000 ჯიხურის ფარგლებში მორიგი აუქციონი 28 დეკემბერს და 4 იანვარს გაიმართება.
გლდანი ნაძალადევის რაიონში გუდამაყრის ქუჩაზე კი სავაჭრო ჯიხურები აიღეს. ამ მუშაობებს მერიის ზედამხედველობის სამსახური ახორციელებს. ჯიხურების მეპატრონეების თქმით, მათ გაფრთხილება პარასკევს მიიღეს, რათა ორი დღის ვადაში ჯიხურები თავად აიღო, თუმცა დღეს ზედამხედველობის სამსახური მივიდა და ალტერნატიული ფართის შეთავაზების გარეშე ჯიხურების დემონტაჟი განახორციელეს. ჯიხურების მეპატრონეები პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვენ და აცხადებენ, რომ მათ დაახლოებით 3 კვირის წინ ბანკიდან სალარო აპარატების შესაძენად კრედიტები აიღეს, სამუშაო ადგილის გარეშე კი ვალის გასტუმრებას ვერ შეძლებენ. მოვიდნენ პარასკევს დილას და გვითხრეს, რომ კვირისთვის უნდა აიღოთო. ჩვენ დავწერეთ ბატონ პრეზიდენტის სახელზე განცხადება, რომელიც წავიღეთ და ჩალაბარეთ ადმინისტრაციაში და გვითხრეს. 10 დღის განმავლობაში მიიღებთ პასუხს. დღეს მოვიდნენ და გვეუბნებიან, პასუხს დაელოდეთ თქვენ, ჩვენ არაფერი არ გვაინტერესებს. 7-8 თვის უკან იგივე სიტუაციაში ჩაგვაყენა ხელისუფლებამ, რომ გაიტანეთ უნებართო ჯიხურები. ჩვენ ვითხოვთ იმას, რომ როგორც ნუგეშის ქსელის ჯიხურები არსებობს და მათ გაეცათ ნებართვები მერიის მხრიდან, ისეთივე ნებართვები ჩვენც მოგვცენ, იმიტომ რომ ჩვენ 16 წელიწადი ერთი და იგივე ადგილას ვაჭრობთ და ის ჩვენი საარსებო საშუალება შეგვინარჩუნოს ჩვენმა ხელისუფლებამ. რას გვერდში, სად მივდივართ, ეგ არ ვიცით ბოლომდე. ავიღებთ კი ბატონო ჯართა ჩავაბარებ თუ როგორც იქნება, ეს ჩვენი არანაზღაურებადი კომპენსაციის სახით არაფერს არ გვირდებიან. ანუ ნაგავსაყრელზე უნდა გადაიყაროს, ანუ ჯართში ჩაბარდეს ეს ჯიხურები და სხვა ეხლა არც დაკმაყოფილება, არც სამსახურით, არც ალტერნატიული ფართის შემოთავაზება. ანუ უსამსახუროდ ამ საახალწლოდ კვლავებს უყოლეს აემხელა მასას. გამოვიტანეთ კრედიტით სალარო აპარატები, მითითებულია უბანი, სადაც არის ეს გაფორმებული. ჩვენ რა შესაძლებლობით უნდა გადავიხადოთ ეს აპარატის ფული, როცა ჯიხურებს გიშლიან? რა გავაკეთო? ფული რო ქონიყო ვიყიდით, ხო? და რითი გადავიხადოთ? საარსებო წყაროს გვისპობენ. კომენტარისთვის შეგიძლიათ მიმართოთ მერის პრეს ცენტრს. თქვენ ხომ უპრესიდენტებით შეგიძლიათ მიმართოთ უბრალოდ აქ იღებ? არა. კომენტარისთვის შეგიძლიათ მიმართოთ მერის პრეს ცენტრს. მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. საქართველოს მთავრობის მიერ რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში შეტანილი მეორე სახელმწიფო შორის განაცხადი ევროპულმა სასამართლომ დაშვებულად ცნო. განაცხადში საუბარია 2008 წლის აგვისტოს ომის დროს რუსი სამხედროებისა და დე-ფაქტო რეჟიმის შეერაღებული ფორმირებების წევრების მიერ ჩადენილი კონვენციის დარღვევებზე. კონვენცია შეიცავს სიცოცხლის უფლების, წამების და ღირსების შემლახავი მოპყრობის, დასჯის პირადი და ოჯახური ცხოვრების პატივისცემის უფლებას, ასევე საკუთრებისა და გადაადგილების თავისუფლებას. იუსტიციის სამინისტროში ამბობენ, რომ ევროპულმა სასამართლომ საქმე ზეპირად მოისმინა და მის არსებით განხილვაზე თანხმობა განაცხადა. საქართველოს მთავრობამ განაცხადის სრული ფორმით 2009 წლის 6 თებერვალს წარადგინა. ეს არის პირველი სამართლებრივი შეფასება, რომელიც მივიღეთ აგვისტოს ომის შემდგომ. გასაგებია, რომ ბევრი დიპლომატიური და პოლიტიკური შეფასებები მოყვა ამ ომს, მაგრამ ეს არის სწორედ სამართლებრივი თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვითხოვთ, რომ აღმოფხვრილი იქნას აგრესიის სრული შედეგები, ადამიანის უფლებების დარღვევის შედეგები, ასევე ვითხოვთ ბუნებრივია კომპენსაციას. კომპენსაციის ოდენობა ჯერჯერობით განსაზღვრული არ არის, სასამართლოს საკმაოდ დიდი დისკრეცია აქვს, რომ გადაწყვიტოს, თუ რომელი ღონისძიება არის ყველაზე ადეკვატური. აქამდე რუსეთის ფედერაცია ირწმუნებოდა, რომ განაცხადი იყო პროცედურულად არასწორად შეტანილი, იყო დაუსაბუთებელი, თუმცა შედეგი არის საწინააღმდეგო. განაცხადი არის დაშვებულად განაცხადებული ევროპული სასამართლოს მიერ და იგი მომავალში განიხილება არსებითად. ვადები არ არის დადგენილი, თუ რა ვადებში იქნება განხილული საქმე მომავლისთვის. ევროპული სასამართლო ახლო მომავალში შეიკრიბება და განსაზღვრავს პროცედურას აღნიშნულ საქმეზე. პარტია თავისუფალი საქართველო დღეს ოფიციალურად დაფუძნდა. ყრილობას 500-მდე დელეგატი ესწრებოდა. ყრილობის დასასრულს დელეგატებმა ოფიციალურად დაასახელეს პარტიის თავმჯდომარედ კახა კუკავარის. შემდეგაც კუკავამ პარტიის სამომავლო გეგმებსა და ხედვებზე ისაუბრა. მისი თქმით, პარტია თავისუფალი საქართველოს უმთავრესი ამოცანა ხელისუფლების არჩევნების გზით შეცვლა და ამის შემდეგ მიზანი უკვე ქვეყნის გარეძალებისგან დამოუკიდებელი მართველობა იქნება. ყრილობის მიმდინარეობისას განხორციელდა რამდენიმე ტელეხილიც, რომლის საშუალებითაც შეკრებილ დელეგატებს პარტია თავისუფალი საქართველოს უცხოეთში მყოფმა მხარდამჭერებმა მიმართეს, მათ შორის იყო რუსეთში მცხოვრები ქართველი ბიზნესმენი ალექსანდრე ებრალიძეც. ეს როგორც ხელისუფლება, ისე ოპოზიცია პრაქტიკულად ერთ იდეოლოგიას, პროამერიკულ ლიბერალურ იდეოლოგიას
თავაზობენ ქვეყანას და მათი კურსი არაფრით არ განსხვავდება ერთმანეთისაგან. ჩვენ გვინდა საზოგადოება შევთავაზოთ განსხვავებული ეროვნული იდეოლოგია, რომელიც შესაბამისად იქნება განსხვავებულ პრიორიტეტებზე საგარეო და საშინაო პოლიტიკაში დაფუძნებული და დარწმუნებული ვარ, რომ ამას ექნება ჩვენი საზოგადოების საკმარისი მხარდაჭერა. ჩვენი პარტია არის ორგანიზაცია, რომელიც არჩევნებს მიიჩნევს პოლიტიკური ბრძოლის მთავარ საშუალებად. სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს წევრები რეგიონული ორგანიზაციის წარმომადგენლებს შეხვდნენ, შეხვედრაზე გასული წლის სამუშაო შეფასდა და მომავალ გეგმებზეც შეთანხმდნენ. სახალხო კრების წარმომადგენლების თქმით, მათთვის 26 მაისი მძიმე დღე იყო, მიუხედავად ამისა მუშაობას ძველებურად განაგრძობენ. სახალხო კრების ლიდერების განცხადებით, ისინი ყველა იმ ორგანიზაციას გამოუცხადებენ მხარდაჭერას, ვინც არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძოლებს. ბრძოლა იმისათვის, რომ ქვეყანა გადარჩეს, ქვეყანას გაუჩნდეს რეალურად დემოკრატიული გზით ხელისუფლების შეცვლის შესაძლებლობა, ეს ბრძოლა გრძელდება არც შეწყვეტილად და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მართლაც მოხდეს ხელისუფლების რეალური ცვლილება, ხალხს მიეცეს შესაძლებლობა, რომ აირჩიოს ის ხელისუფლება, რომელიც მას უნდა. ყველა ის იდეა, რომელიც იქნება მიმართული ამ რეჟიმის დასამარცხებლად, ჩვენი სახალხო კრება იქნება ამ იდეის გვერდში. რაიონებში ძალიან ძიმე სიტუაცია, როგორც სოციალურად, ისე პოლიტიკურად, განსაკუთრებით სამეგრელოში, ალბათ კარგად მოგეხსენება თქვენს, მაგრამ დღეს აქ შევიკრიბეთ, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი აზრი მოვახსენოთ. მოსკოვში კი შვეიცარიის საელჩოს ქართული სექცია კვლავ შეფერხებით მუშაობს, როგორც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძემ განაცხადა, სექცია პრაქტიკულად ვერ ფუნქციონირებს, რადგან არ ხდება განყოფილების ელექტროენერგიით უზრუნველყოფა. კალანდაძის განცხადებით, რუსეთი ამ ფაქტს კერძო დავად განიხილავს, რაც არასწორი შეფასება და საკითხი ორ სახელმწიფო შორის დავას წარმოადგენს. მოსკოვში საქართველოს საელჩოს შვეიცარიული სექციის ფუნქციონირებასთან დაკავშირებით სამწუხაროდ ჯერ კიდევ ისეთი ინფორმაცია, ისეთი მდგომარეობა, სრულად გაუმართავად და ვერ ფუნქციონირებს ფაქტიურად სექცია, როგორც ასეთი იმდენად რამდენადაც ტექნიკური მომარაგება არ არის უზრუნველყოფილი. თქვენ იცით, რომ ქართული მხარის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით უცვლელი რჩება. რუსეთის ფედერაცია სამწუხაროდ ამ საკითხს ჯერ კიდევ განიხილავს, როგორც კერძო სამართლებრივ დავას, მაშინ როდესაც ქართული მხარე ამ საკითხს განიხილავს ცალსახად, როგორც სახელმწიფოთა შორის არსებულ დავას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ შრომის კანონმდებლობაში არსებული ხარვეზები და რეკომენდაციები არასამთავრობო ორგანიზაციებს წარუდგინა. ძირითადი პრობლემები კერძო სექტორში გამოიკვეთა, რაც შრომით ანაზღაურებას, შვებულებას და სამუშაო საათებს ეხება. საკითხებში ქართულ კანონმდებლობაში ზუსტად არ არის განსაზღვრული და საერთაშორისო სტანდარტებს არ შეესაბამება. საია 2010 წლიდან ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტს ახორციელებს, რომელიც საქართველოში შრომითი უფლებების დაცვას გულისხმობს. სამსახურიდან დათხოვნის ძალიან მარტივი საფუძვლები არსებობს და ძალიან მარტივად არის შესაძლებელი ადამიანის დაუსაბუთებლად გათავისუფლება სამსახურიდან. ძირითადი პრობლემა არის ეს, მაგრამ რა თქმა უნდა, უკვე მოწყო ჯგუფებთან მიმართებით, როგორც არიან ორსულები, არასრულწლოვნები, აქ კიდევ დამატებითი გარანტიები არის საჭირო, რომელიც ჩვენს კანონმდებლობაში სათანადოდ არ არის წარმოდგენილი. განხილული გვაქვს სამუშაო დროის საკითხი და ზეგანაკვეთური სამუშაოს საკითხი, რომლის ანაზღაურებაც არ ხდება და სამუშაო საათების დადგენაც ხელშეკრულების მხარეებზეა. საქართველოს სახალხო დამცველმა კი ადამიანის უფლებათა სფეროში მოღვაწე ჟურნალისტები დააჯილდოვა. მათ სახალხო დამცველის აპარატის მიერ გამართულ კონკურსში გაიმარჯვეს. გამარჯვებულები გამოვლინდნენ ორ ნომინაციაში: ბავშვთა უფლებები და საშალ აღსრულების დაწესებულებებში არსებული მდგომარეობა. კონკურსში მონაწილეობა იმ ჟურნალისტებმა მიიღეს, რომელთა მიერ მომზადებული მასალა დაიბეჭდა, გამოქვეყნდა და ეთერში გავიდა 2011 წლის 1 სექტემბრიდან 2011 წლის 1 დეკემბრამდე. სულ 6 გამარჯვებული გამოვლინდა, მათ შორის აღმოჩნდნენ როგორც ტელევიზიის, ასევე რადიოს, პრესისა და ინტერნეტ გამოცემის ჟურნალისტები. სახალხო დამცველისთვის მე ვიტყოდი, პრიორიტეტულია მედიასთან ურთიერთობა, დაწესებულება ალბათ არის ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალე ამ კუთხით და რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მედიის წარმომადგენლების მუშაობა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. თითოეული სიუჟეტი, თითოეული სტატია, თითოეული ინტერნეტ პუბლიკაცია ემსახურება არა მარტო საზოგადოების ინფორმირებულობას, ზოგადად ასევე უფლებადარღვევების აღმოფხვრას. ასე რომ მე მინდა კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა გადაუხადო და იმედია მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი აქტიურობა იქნება.
გამარჯვება. მნიშვნელოვანია და სასიხარულოა გამარჯვება, ეს მეტ სტიმულს უჩენს ჟურნალისტს, მეც რა თქმა უნდა და კიდევ სხვა ჟურნალისტებს, რომ ამ პრობლემატიკით დაინტერესდეს, სიღრმისეულად გამოიკვლიონ, გააშუქონ პატიმრების უფლებების დაცვა, სახალხო დამცველის მხრიდან ამ შესაძლებლობის მიცემა. Ემსახურება იმას, რომ ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები მეტად იყოს გაშუქებული. ჩემი სიუჟეტი ეხებოდა სწორედ მედიაში რამდენად ირღვევა ბავშვთა უფლებების საკითხი და არასწორად ხდება გაშუქება. სამწუხაროდ დღემდე ქართულ ტელესურცეში, განსაკუთრებით ნაციონალურ მაუწყებლებში, ბავშვთა უფლებები შუქდება არ სკანდალურად, ანგული სამაჩუყებლად და გაცოდებენ ამ ბავშვებს. სწორედ ეს იყო, რომ ესე არ უნდა გაშუქდეს და პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდოთ ბავშვთა უფლებების გაშუქებას. საქართველოს პროფკავშირების გაერთიანება და მისი ახალგაზრდული ფრთა პროექტი ხელმისაწვდომი დაზღვევა სტუდენტებისთვის ხელმოწერების შეგროვებას განაგრძობს. პროექტი ფრიდრიხ ებერტის ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება. ინიციატივა კი საქართველოში არსებული უმაღლესი სასწავლებლების 100,000-ზე მეტი სტუდენტის ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისით უზრუნველყოფას ითვალისწინებს. პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარის ირაკლი პეტრიაშვილის განცხადებით, სტუდენტებისთვის შეიქმნება სპეციალური სადაზღვევო პაკეტი, რომელიც ყველა ძირითად მნიშვნელოვან მედიცინო მომსახურებას მოიცავს. კანონპროექტის მხარდასაჭერად ირაკლი პეტრიაშვილმა საქართველოს პრეზიდენტს სპეციალური წერილითაც მიმართა. ეს ინიციატივა დაახლოებით ერთ წელია მუშავდებოდა. ერთი წლის განმავლობაში შევხვით რეგიონში სტუდენტების წარმომადგენლებს, ქალაქ თბილისში სტუდენტების წარმომადგენლებს. ინიციატივა თანხმედრა სტუდენტებთან, ესე ვთქვათ, არსებობს. ჩვენ ვითხოვთ, რომ რექტორატმა, ანუ ადმინისტრაციამ, იმ გადახდილი თანხიდა, რომელიც საშუალოდ შეადგეს თითოეულ სტუდენტზე 2250 ლარს, უკან, რათა ცენტრალიზებული წესით მოხდეს დაზღვევა ამ სტუდენტების, დააბრუნონ 60-დან 100 ლარამდე და გარანტიას ვიძლევით და სადაზღვევო კომპანიებით, რომ ყველა სტუდენტის ჯანმრთელობის დაზღვევა იქნება უზრუნველყოფილი. ჩვენ ვაგრძელებთ ხელმოწერების შეგროვებას საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც უკვე პარლამენტშია შეტანილი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველ რიგში სწორედ სტუდენტებმა უნდა მოაწერონ ხელი ამ კანონპროექტის მხარდასაჭერად, იმიტომ რომ სტუდენტებს ეხება არამხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებშიც. სტუდენტებისთვის იქნება ეს კარგი, რომ მთელი სასწავლო პროცესის დროს ისინი იქნებიან დაზღვეული. ნესტან კირთაძემ კი არასამთავრობო ორგანიზაცია ქართულ აფხაზური და ქართულ ოსური სახლი დააფუძნა. კირთაძის ინფორმაციით, ორგანიზაცია კონფლიქტების მშვიდობიანი გზით მოგვარებაზე იმუშავებს. ყოფილი ლეიბორისტის განცხადებით, სამშვიდობო ცენტრი მზად არის ითანამშრომლოს ყველა ორგანიზაციასთან, რომელსაც აფხაზეთთან და ოსეთთან თანამშრომლობის გამოცდილება გააჩნია. ორგანიზაციის ოფიციალური პრეზენტაცია იანვრის დასაწყისში გაიმართება. საკურველია, ეს არის წლების მანძილზე გაჟღერებული ინიციატივა განცხადებებისა და საერთაშორისო დონეზე ურთიერთობების დაზუსტების თვალსაზრისით, მაგრამ დღეს უკვე პირველად 2008 წლის აგვისტოს შემდგომ თბილისში, საქართველოში დაფუძნდა მშვიდობის სახლი, ქართულ აფხაზური და ქართულ ოსური სახლი, როგორც სამოქალაქო მოძრაობა მშვიდობისათვის, მშვიდობის სტრატეგიის შესამუშავებლად და ორმხრივი დიალოგის დასაწყებად აფხაზებთან და ოსებთან. 16 დეკემბერს სარეიტინგო კომპანია Fitch Ratings-მა საქართველოს რკინიგზის საკრედიტო რეიტინგი B+-დან 2B- პოზიციამდე გაზარდა. ამის შესახებ ფინანსურმა დირექტორმა გიორგი გაგნიძემ განაცხადა. მისივე თქმით, საკრედიტო რეიტინგის ზრდა კომპანიის მეტ გადახდის უნარიანობას ადასტურებს. რეიტინგი თვითონ აღნიშნავს და აფასებს კომპანიის გადახდის უნარიანობას, მის შესაძლებლობას მომსახუროს აღებულ ვალდებულებებს, ხოლო ასეთი მდგომარეობის გაზრდა თავისუფლად ემსახურება და საშუალებას იძლევა მეტი კაპიტალი იქნას მოზიდული როგორც კომპანიაში, ასევე ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული რეიტინგი გვაძლევს მეტი კაპიტალის მოზიდვის საშუალებას, კომპანიას დამატებითი სასხების აღების საშუალება დღეს არ გააჩნია. გამომდინარე იქიდან, რომ ფინანსური შედეგები და არსებული ფინანსური საცლები კომპანიისა საკმარისია იმისთვის, რომ სრულად იქნას მომსახურებული ჩვენი ორი მთავარი პროექტი, რომელიცა საქართველოს თბილისის შემოვლითი რკინიგზა და სწრაფი რკინიგზა.
საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 2011 წლის მესამე კვარტლის მონაცემები წარმოადგინა. ამ პერიოდში მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელმა მიმდინარე ფასებში 6.203.000 ლარი შეადგინა და წინა წელთან შედარებით 7.5% მეტია. დარგობრივ პროდუქტებში ყველაზე დიდი წვლილით გამოირჩევა მრეწველობა 18.3%, შემდეგ პოზიციებს იკავებს ვაჭრობა, ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა. აღსანიშნავი არის და სოფლის მეურნეობაში მართალია ეს 6% ანის და არის, თუმცა საკმაოდ მაღალი არის გათვალისწინებული ბოლო წლების მონაცემებზე დაყრდნობით, იმიტომ 2007 წლის შემდეგ ერთ კვარტალში სოფლის მეურნეობის რეალურად ესე მაღალი ჯერ არ ყოფილა. გარდა ამისა, მესამე კვარტალი როგორც მოხსენებათ არის საკმაოდ აქტიური ტურიზმის კუთხით, შესაბამისად ამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ეკონომიკურ ზარზე, რაც აისახა კიდეს პირდაპირ სასტუმროების და რესტორნების და ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის სექტორის ზრდაში. საგარეჯოს რაიონის სოფელ შიბლიანში კი სტიქიის შედეგად დაზიანებული ხიდის რეაბილიტაცია დასრულდა. დღეს ახალი ხიდი მოინახულა კახეთის გუბერნატორმა გიორგი ღვინიაშვილმა. ხიდი მიმდინარე წლის აგვისტოში სტიქიამ სრულად დააზიანა. ამის შედეგად შიბლიანის მაცხოვრებლები რაიონთან დასაკავშირებლად შემოვლითი გზით სარგებლობდნენ. ხიდის მშენებლობა სარეზერვო ფონდიდან დაფინანსდა და სამუშაოები 210.000 ლარი დაჯდა. სოფელი შიბლიანი საერთოდ გარე სამყაროს მოწყვეტა ამ სტიქიამ, რადგანაც აქარსებული ხიდი მაშინ წაიღო. მთავრობის მიერ გამოყოფილი იყო მაშინვე თანხები და ჩვენ როგორც ხედავთ, აღვადგინეთ შესანიშნავი ხიდია, სოფელი უკვე სარგებლობს ამით და გარდა ამისა აქ მოეწყო გაბიონები, დამცავი საშუალებები. 21 აგვისტოს მოხდა წყალილება, ამ სტიქიამ დააზიანა გადასასვლელი პატარა ბოგირი სოფელს. ფაქტურად ხიდი არ აქონდა. გამოიყო თანხები წყალ სტიქი დაზარებული სოფლისთვის და აშენდა კაპიტალური ხიდი. რაც ეს ხიდი დაივირა, მას მერე ეს თვეების მანძილზე გვიჭირდა რამა ტრანსპორტით მოძრაობოდა. დიდი მადლობელები ვართ, რომ აი ეს ხიდი გააკეთა მთავრობის გამგეობის და რა ვიცი ყველა. გორის ბაზრებში კი ხორცი აღარ იყიდება. ვეტერინარიისა და სურსათის უნებლობის სამსახურის გადაწყვეტილებით გორის ბაზრებზე შემოტანილ ხორცს სპეციალური დოკუმენტაცია უნდა მოყვებოდეს, რომელსაც მხოლოდ გორში მოქმედი ერთადერთი სასაკლაო გასცემს. აკრძალვა უკვე ერთი კვირა არაც მოქმედებს, მოვეჭრების განცხადებით გადაწყვეტილება ხორცის გაძვირებას გამოიწვევს. ყველას ეხება. ფორმის გარეშე არც ერთმა არ შეიძლება შემოიტანოს დაკნული საქონელი. სამშაბათს უკვე მე მქონდა მითითება, რომ ფორმას გარეშე არ უნდა გამეშვა. დღეს ავარ 25 ისა მოვაჭრი. 25 ფული რომ მიყვანს დღეს მოგემსახურება, რომ ხოლმე ჩვენ შემოვიტანოთ ხორცი, ეს გვაინტერესებს. ასე გვაინტერესებს კინოზე რამდენი იქნება. რაიონის ხალხი ვერ შეძლებს, როცა რაღაც ხორცი იყიდება. ვერანაირად. აქ შედა 11 დღეში არ იყიდება.